საღამოშიდობ ისარ მადლობ რომ გვიყურებთ. ესაა ახალკაცის მატრიცა, გადაცემა რეალობაზე, რომელშიც ცხოვრობ და რომელსაც ხშირად არ გვაჩვენებენ. მოკლე რემარკი დავიწყოთ. ძალიან თვალშისაცემი ამბავია, როდესაც საქართველოს პრეზიდენტი ვიზიტით უცხო ქვეყანაშია, ცხოვრება საქართველოში ბევრად უფრო მშვიდი. მოსაწყენიც კია. მართალია, ტელეეკრანებზე ასეთ დღეებშიც არანაკლები დოზი ჩანს, მაგრამ სად რეიგანის ცენტრში გამომსვლელი დავარცხნი დამშვიდებული. საერთაშორისო ურთიერთობების საკუთარ ხედვებზე მშვიდად მოსაუბრე. და სასადმე გორში, ქუთაისში ან თელავში ავტობუსებით მიყვანილი საბიუჯეტო დაწესებულებების თანამშრომლების გარემოსვლაში გალაღებული მიხეილ სააკაშვილი. ცეცხლოვანი გამოსვლებით, მოულოდნელი განცხადებები და ერთსაათიანი პირდაპირი ჩართვებით ნაციონალური ტელეარხების ეთერში. სამაგიეროდ პრეზიდენტის არყოფნაში საკუთარი პერსონის წარმოჩენის საშუალება სხვა სახელმწიფო მოღვაწეებს ეძლევათ. მაგალითად, პარლამენტის თავმჯდომარეს, რომელიც სხვა დროს სატელევიზიო ეთერში საპარლამენტო ბიუროს მაგიდის თავში წამომჯდარი თუ გაიელებს, ან მაქსიმუმ საკუთარ, როგორც წესი, სრულიად არა ორიგინალურ მოსაზრებას გამოთქვამს თემაზე, რომელიც არავის აინტერესებს. პირდაპირი ჩართვა მთავარი პარლამენტარისთვის 2008 წლის აგვისტოს შემდეგ აუსრულებელ სისფერ ოცნებად რჩება. პარლამენტის თავმჯდომარისა და სიტყვა ოცნების ერთწინადადებაში ხსენება არსებული პოლიტიკური რეალიებიდან გამომდინარე არაპოლიტკორექტო რისკია. თუმცა დღეს ახალგაზრდული პარლამენტის წევრებთან შეხვედრაზე ოცნების თემა თვითონ დავით ბაქრაძემ წამოჭრა. როგორც აღმოჩნდა, ახალგაზრდობაში ბაქრაძე ნიკო ლეკიშვილის ფიდერიდან ლევი დენის გადმოყვანაზე ოცნებობდა. შესაძლოა პარლამენტის თავმჯდომარე უბრალოდ კეკლუცობს, ან შეფარული ხერხით ცდილობს დაანახოს დღევანდელ ახალგაზრდებს, რავდენ ბედნიერია მათი თაობა, რომელსაც ელექტროენერგია უწყვეტად მიეწოდება. ცხადია ბაქრაძის მეცადინეობით, ნუ კიდევ სააკაშვილის და ზოგადად ნაციონალური მოძრაობის. თუმცა შესაძლოა ბაქრაძე გულწრფელია და მის ახალგაზრდულმა წლებმა მართლაც ლევ დენზე ოცნებაში გაიარა. ძალიან სამწუხაროა. იმედია ასაკთან ერთად ოცნებების ხარისხი გაუმჯობესდა. Слушай, Базин, у тебя есть мечта? Какая мечта? Ну о чём ты мечтаешь в жизни? У меня мечта пальто купить. Ну что это за мечта? Зима на носу, а мне ходить не в чем. Прошлую зиму в куртке проходил. Болел всю дорогу. Тебе что, родители, пальто купить не могут? Ага, купят они. Отец алименты платит, мать ни копейки не дает. Считает, что мне не нужны деньги. Она больной человек. В этом нет никаких сомнений. Чего с этим поделать? Ну, встань, тебе говорят. На. Носи на здоровье. Ты что, сдурел? А ты? Мне все равно в армию скоро. Носи и мечтай о чем-нибудь великом. И вот с нами драмы вроде я зеватом давит. Да, вопрос серьезный, амбебзе. Дрэй сахартолоши адамейн суфлебатам дугомарьобазе эрдроулат орим нишнолованный документы гамокуэкда. Პირველი საერთაშორისო ორგანიზაცია Amnesty International-ს ეკუთვნის. მეორე ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტს. ანგარიშვილში მოყვანილი დასკვნები პრაქტიკულად იდენტურია. 2011 წლის განმავლობაში საქართველოში ძირითადი პრობლემები იყო პოლიციის მიერ დემონსტრაციების დარბევისას გადამეტებული ძალის გამოყენება, იძულებით გადაადგილებულ პირთა გამოსახლებისას საერთაშორისო სტანდარტების დარღვევა, შემოშფოთებელი მდგომარეობა მასშტაბურების დამოუკიდებლობასთან მიმართებაში და საპატიმროებში არსებული მდგომარეობა. Упро деталурат ам темазе матрисаში адвокати უფლებადამცველი ორგანიზაცია ადამიანის უფლებათა პრიორიტეტის ხელმძღვანელი ლია მოხაშავრია. სახელმშვიდობის ხალხტონულია. სახელმშვიდობის. დარწმუნებული ვარ თქვენს გაეცანით ამ დოკუმენტებს. პირადად მე მართალია პროფესიონალი არა ვარ ამ დარგში, მაგრამ ვიტყვი რომ ძალიან კრიტიკულია თქვენ თუ დაეთანხმებით ამ მოსაზრებას. და ასეთი ანგარიშები განსაკუთრებით Amnesty International-ის და ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის ყოველთვის ძალიან კრიტიკულია და ძალიან ხაზგასმულია ყველაზე მტკივნეული პრობლემები ადამიანის უფლებათა სფეროში. თუ ემთხვევა მათი შეფასება, თქო იმ შეფასებასაც ადგილობრივი უფლებათა დამცველები. თქვენს ფიქრობთ რომ ეს ჩამოთვლილი პრობლემები არის ძირითადი პრობლემები საქართველოში? ბუნებრივია ჩვენი მოსაზრებები და პოზიციები ამ საკითხებში ემთხვევა და ძალიან ხშირად ეს საერთაშორისო ორგანიზაციები რა თქმა უნდა სარგებლობენ ადგილობრივი არასამთავრობო ორგანიზაციების ინფორმაციით, უფლებადამცველთა მიერ მიწოდებული ინფორმაციით და ეყრდნობიან ასევე სახალხო დამცველის ანგარიშს. აი ეს მომენტი რომ თქო საერთაშორისო ორგანიზაციები იყენებენ შორის თქვენ მომზადებულს რამდენადაც მოხდები ანგარიშებს, თქო სხვა ადგილობრივი არასამთავრობო
მოების ანგარიშებს ხელისუფლება ხშირად იყენებს ამას იმის სათქმელად, რომ ეს არ არის ობიექტური, იმიტომ რომ ვთქვათ ჩვენთან არასამთავრობო ორგანიზაციები გაყოფილია, შეიძლება ეს ვთქვათ პრო და ანტი სახელისუფლებო ორგანიზაციებად. რამდენად ობიექტურად შეიძლება შევაფასოთ, რამდენად ობიექტურია უბრალოდ ეს ანგარიშები? იცით რა, ჩვენ საუბრობთ ორ ყველაზე მნიშვნელოვან და არგარიშ გასაწევ ორგანიზაციაზე და მათ ანგარიშებზე მსოფლიოში. ეს არის Amnesty International და ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტი. ერთი, რა თქმა უნდა, სახელმწიფო უწყება არის, მეორე გახლავთ არასამთავრობო ორგანიზაცია. მაგრამ ორივე აქვს უკვე ძალიან დიდი ხნის გამოცდილება და ძალიან კომპეტენტური ამ სფეროში. მათ აქვთ საკუთარი კრიტერიუმები, ინფორმაციის, ადგილობრივი ინფორმაციის გადამოწმების ძალიან კარგი ხერხები და მათი ინფორმაცია ნამდვილად სანდოა. იმდენად სანდოა, რომ მათ ანგარიშებში გამოქვეყნებული მოსაზრებები, დასკვნები და ფაქტები შეიძლება გამოყენებული იქნას საერთაშორისო სასამართლოებში პირდაპირ მტკიცებულების სახით და ისინი უდავოა. ანუ თქვენ გქონიათ ესეთი პრაქტიკა, რომ თქვა დიახ, ევროპულ სასამართლოში ამ ორგანიზაციათა ანგარიშები პირდაპირ ციტირებულია და მე ამას ვიყენებ ჩემ საქმეებში და იმ ფაქტებს, რომელიც იქ არის აღწერილი და დასკვნები, რომელიც ანგარიშებში მოცემული, აღარ სჭირდება დამატებითი მტკიცება და დამატებითი დოკუმენტაციით მათ გამყარება. ანუ ეს არის საბოლოო ვერდიქტი, შეიძლება ესე ითქვას. რაღაც შეფასებით, რა თქმა უნდა. მოდი დავუბრუნდეთ უშუალოდ ჩინას. აი, რას გამოყოფთ თქვენ ხალხოლე განსაკუთრებული რა გეცათ თვალში, ასე ვთქვათ, ანუ. იცით, ორივე ანგარიში ხაზგასმით მიუთითებს შეკრებებისა და манифестаციების თავისუფლების შეზღუდვას, ანუ 26 მაისის მოვლენებზე საუბარი და განსაკუთრებული ყურადღება ჩემი აზრით დაეთმო მედიას და მედიის თავისუფლებას. მე თვალში მეცა, ასე ვთქვათ, ის რომ ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის ანგარიში ხაზგასმულია მედიის საკუთრების და მესაკუთრეთა გამჭვირვალობის საკითხი. თუმცა საქართველოს პარლამენტმა მიიღო კანონი, თქოს ჩვენთვის ცნობილიც არის მედია მესაკუთრეობა. და მიუხედავად ამისა, სწორედ ანგარიში იმითაა საყურადღებო, რომ კანონის მიღების მიუხედავად და ანგარიში სწორედ ასე აფასებს ამ მდგომარეობას, კვლავინდებურად არ არის ცხადი, ვინ არიან მესაკუთრეები და ვის მფლობელობაშია და ასევე ხაზგასმითაა მითითებული, რომ განსაკუთრებით ელექტრონულ მედიაზე იგრძნობა სამთავრობო გავლენა, მიუხედავად იმისა, კერძოა ეს არხები და მაუწყებლები თუ საზოგადოებრივი მაუწყებელი. რაც ძალიან კრიტიკული შეფასება, განსაკუთრებით თუ გავითვალისწინებთ, რომ ეს საკითხები მუდმივად არის დღის წესრიგში და მუდმივად პრობლემატურ საკითხად განიხილება. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი საკითხი არის დევნილებთან დაკავშირებული საკითხი, რამდენადაც მეთვალი მომყარი, იქ არის საუბარი არამართლ ზომიერი ძალის გამოყენებაზე, ასევე და ეს ისინი გადაასახლეს. გამოასახლეს, დიახ. ანგარიშებში ორივეგან მოხმობილია ეს საკითხი და მიუხედავად იმისა, რომ პოზიტიური მომენტი აღნიშნული, ანუ ძალიან დიდი რაოდენობის დევნილთათვის ადეკვატური საცხოვრებლის მოწყობა და გადაცემა სახელმწიფოს მხრიდან, რა თქმა უნდა, იქვე მოხსენიებულია ის, რომ მათი გამოსახლება და მათთვის შეთავაზება თბილისისა და ქალაქების გარეთ მოხდა საცხოვრებელი ფართების, ისე რომ არიყო გათვალისწინებული მათი დასაქმების მოტივები და ინტერესები საგანმანათლებლო დაწესებულებებთან და ინფრასტრუქტურასთან ძალიან მნიშვნელოვანი კავშირის საკითხები. ანუ ეს მომენტები განიხილება სრულიად ნეგატიურად. და კიდე ერთი საკითხი, ეს არის მართლმსაჯულების დამოუკიდებლობა საქართველოში. თქვენ როგორ აფასებთ თქვენ? დიახ, იცით რა არის, როდესაც ჩვენ ვართ ხოლმე კრიტიკული ქართველი უფლებადამცველები, რა თქმა უნდა, მთავრობა ამბობს, რომ ჩვენ მიკერძოებულები და სუბიექტურები ვართ, მაგრამ ორივე ანგარიში მართლმსაჯულების დამოუკიდებლობის საკითხი პრობლემურ და ნეგატიურ ჭრილშია წარმოჩენილი, რა ძალიან მნიშვნელოვანი აღნიშვნის ღირსი საკითხი გახლავთ, იმიტომ რომ მართლმსაჯულება არის ის სფერო, რომელშიც უნდა მოხდეს დარღვეული უფლებების აღდგენა, თუ კი სწორად ფუნქციონირებს ქვეყნის შიგნით, მაგრამ რა კი სამწუხაროდ ეს ასე არ არის, შესაბამისად სამართლიანი სასამართლო უფლება და დარღვეული უფლების აღდგენა ამ ქვეყანაში რთულია და ეს ძალიან ნეგატიური მომენტია. მე თვალში მომხდა ის, რომ Amnesty International ამ ანგარიშის ისევ სანდრო გირგვლიანის საქმეს უბრუნდება. დიახ. და ისევ მას განიხილავს. დიახ.
თითქოს დამთავრდა ეს საქმე, ხო, ევროპის სასამართლო რაღაც გადაწყვეტილებები მიიღო? არა, არა. სხვადასხვა ეს რომ ასია და რომ ამ საქმის განხილვა და მასზე გადაწყვეტილების გამოტანა არ არის დასრულება ამ საქმისა, ეს ანგარიშებმაც კიდევ ერთხელ დაადასტურა, იმიტომ რომ არ მომხდარა ამ საქმეზე მიღებული ევროსასამართლოს გადაწყვეტილების სათანადო დახსრულება. ანუ არ ხელმეორე გამოძიება. არ მომხდარა გამოძიება, დამნაშავე პირთა გამოვლენა და მათი სამართლიანად დასჯა. და ეს არის სწორედ ხაზგასმული ევროსასამართლოს გადაწყვეტილებაში და ეს უნდა ახსრულდეს. და სხვადასხვა ალბათ უნდა ვახსენოთ ის ამბავიც, რომ ეს პირველად ხდება, როდესაც ახსრულების განსაკუთრებული მექანიზმია გამოყენებული გერგლიანი საქმის ახსრულებისათვის, იმის გამო, რომ საქართველოს მთავრობამ არ გამოხატა კეთილი ნება აღასრულოს ის ნებაყოფლობით. პრაქტიკულად როგორც იყო, ისე საუბარია იმაზე, რომ ხელისუფლება, პრეზიდენტი, შინაგან საქმეთა სამინისტრო, პროკურორის ოფისი, როგორც დოკუმენტში წერია, პრაქტიკულად ხელს უშლიდნენ ობიექტური გამოძიების ჩატარებას. და პირდაპირ არის დასახელებული პირები, ვინც მონაწილეობდნენ ამ დანაშაულის ჩადენაში და ვის მიმართაც არც ობიექტური გამოძიება და არც სამართლიანი სასამართლო არ განხორციელებულა. და ამ სახელების დასახელება კიდევ ერთხელ სახელ და გვარით მათი მოხსენიება ძალიან საყურადღებო მომენტია და არ არის დიახ, არ არის ეს შემთხვევითი, როდესაც აი დანაშაულის გამო ადამიანებს კვლავინდებურად ასახელებენ კანონიერ ძალაში შესული ევროსასამართლოს გადაწყვეტილების შემდეგაც. ქალთონია, საერთოდ არსებობს ესეთი ინფორმაცია, მე მომისმენია, რომ საქართველოს ლიდერი ქვეყანაა ევროსასამართლოში წარდგენილი სარჩელების მიხედვით. არა, საბედნიეროდ რუსეთი გჯობნის ამ საკითხში, ჩვენ არა ვართ ლიდერები და რუსეთი გჯობნის, მაგრამ თუ ასეთი ტემპით გაგრძელდა ეს პროცესი, მე ვფიქრობ, რომ შეიძლება დავეციოთ და გავასწროთ. არა, ლაპარაკი რაოდენობრივზე საუბარი თუ რაღაც პროპორციულად? საუბარია მოსახლეობის რაოდენობის მიხედვით პროპორციულად, რამდენად ბევრი საქმე არის გასაჩივრებული. რამდენი ამჟამად საქართველოდან თუ გახსოვთ? დაახლოებით 3000-ზე მეტი. მაგრამ საქმე ის გახლავთ, რომ ამ სასამართლოში ახლა მიმდინარეობს სერიოზული რეფორმები იმისთვის, რომ დაჩქარდეს საქმეთა განხილვა და გადაწყვეტილებები რაც შეიძლება დროულად გამოვიდეს. კარგი, დაუბრუნდით ისევ ამ ანგარიშებს. ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, რომელსაც საქართველოში ხშირად წამოაყენებენ ხოლმე, ეს არის ისევ და ისევ საპატიმრო ადგილებში შექმნილი მდგომარეობა. სამწუხაროდ ყველა აღნიშნავს და ამ ორ ანგარიშიც ეს საკითხი ხაზგასმულია, რომ მიუხედავად იმისა, რომ აშენდა ახალი საპყრობილეები და ახალი დაწესებულებები, ამან კვლავინდებურად ვერ მოხსნა პრობლემა ციხეთა გადატვირთულობის და იქ არასათანადო პირობების, რაც იწვევს და ხანდახან უტოლდება არადამიანურ და დამამცირებელ მოპყრობას. და აქ განსაკუთრებით სახელმწიფო დეპარტამენტის ანგარიში ეყრდნობა სახალხო დამცველის ეროვნული პრევენციის მექანიზმის მონაცემებს და დასკვნებს, რომელიც უნდა ვაღიაროთ, რომ ნამდვილად ობიექტურია და ნამდვილად ზუსტად ასახავს შექმნილ მდგომარეობას. უფრო მეტიც, დასახელებულია რამდენიმე კონკრეტული დაწესებულება, რომელიც გამოირჩევა პატიმრების მიმართ არასათანადო მოპყრობით და სისტემატური ცემის ფაქტებია დასახელებული. ეს არის თბილისის პირველი საპყრობილე, მერვე საპყრობილე, ეგრეთ წოდებული რეზბალინცა სამკურნალო დაწესებულება მჟავდებულთა და პატიმართა, ეს არის ქუთაისის მეორე საპყრობილე. ანუ საკითხები ძალიან მკაფიოდ და დაკონკრეტებით არის მითითებული, რაც იმაზე მიუთითებს, რომ ანგარიშის ავტორები ცდილობენ შეამჩნიონ პოზიტიური მომენტებს, მაგრამ კონკრეტული შემთხვევებია, კონკრეტული გვარები და საკითხები, კონკრეტული ფაქტებია, ამ გარჩევა ძალიან დიდ დროს წაიღებს. უბრალოდ შეიძლება ამ ანგარიშის ნახვა შესაბამის ვებგვერდზე, ვისაც ხელი მიუწვდება ინტერნეტზე შეუძლია ნახოს დარწმუნებული, ის ქართულ ენაზეც გამოქვეყნდება უახლოეს დღეებში. რა შეიძლება მოყვეს მსგავსი ანგარიშების გამოქვეყნება საქართველოსთვის, თუ შეგიძლია ამაზე თქვა? დიახ, პირველ რიგში ის, რომ რეპუტაციისა და ქვეყნის საერთაშორისო იმიჯის მიმართ რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანი დოკუმენტია, იმიტომ რომ ეს ქვეყნება ეგრეთ წოდებული საგარეო უწყების, ამერიკის შეერთებული შტატების საგარეო უწყების მიერ და ის არის მსოფლიო ანგარიშის ნაწილი და ეს არის ოფიციალური და ძალიან სარწმუნო დოკუმენტი. ბუნებრივია, როდესაც წლიდან წლამდე ერთი და იგივე პრობლემა ამ ანგარიშებში მეორდება,
ეს გამოხატავს იმას, თუ რა ტენდენციებია, რამდენად პროგრესულია ქვეყანა, რამდენად დემოკრატიულია სახელმწიფო. გარდა ამისა, სხვა შორის საყურადღებო იყო და მე მივაქცია ყურადღება იმას, რომ საკუთრების უფლების დარღვევაზე ამახვილებს ეს ანგარიში ყურადღებას და ამბობს, რომ იყო ფაქტები და გრძელდება ეს ტენდენცია, მიუხედავად იმისა, რომ თითქოს გატარდა საკანონმდებლო ცვლილებები და კონსტიტუციურად განმტკიცდა საკუთრების უფლება. ეს ძალიან ხშირი ფრაზაა, რომ რაღაც მიღებული საკანონმდებლო ცვლილებების მიუხედავად მდგომარეობა არ უმჯობესდება. ეს ძალიან აღსანიშნავია, იმიტომ რომ ერთის მხრივ გამოხატავს და მე ვფიქრობ, ეს ჩემი შეფასება აღნიშნავს იმას, რომ ჩვენ გვაქვს ფასადური პოზიცია და პოლიტიკა ადამიანის უფლებათა მდგომარეობის გაუმჯობესების თვალსაზრისით. ანუ ძალიან ადვილია სახელმწიფომ თავის ანგარიში აღწეროს, რომ აი პარლამენტში აცვლევინა კანონი, მიიღო ცვლილება, რომელმაც თითქოს გაუმჯობესოს უნდა მდგომარეობა, მაგრამ სინამდვილეში პრაქტიკაში ვითარება არათუ უმჯობესდება, არამედ მძიმდება და არ არის ქმედითი მექანიზმები სასამართლოს სახით, მაგალითად, სადაც დარღვეულ უფლებას აღიდგენს მოქალაქე. ეს ძალიან სავალ და ბუნებრივია, ეს მოქმედებს ყველაფერზე, მათ შორის ასე ცნობილ და გავრცელებულ თემაზე, ინვესტიციების მოზიდვაზე ქვეყანაში. როდესაც სახელმწიფო დეპარტამენტის ანგარიში მითითებულია, რომ საკუთრების უფლება ირღვევა ამ ქვეყანაში, ბუნებრივია, არც ერთი სერიოზული და სოლიდური კომპანია არ მოისურვებს აქ ინვესტიციის გაკეთებას. და ერთი კითხვა დამრჩა მხოლოდ ქალბატონია, თუ შევადარებთ წლევანდელ ანგარიშებს, თქვათ შარშანდელს, შარშანწინდელს, შეიძლება რაიმე ტენდენციაზე იყოს საუბარი, უფრო მკაცრდება, უფრო გვაქებენ, ნაკლებად გვაქებენ, გვაძაგებენ, რასთან აღარ. დიახ, მე ვფიქრობ, რომ ტენდენცია შეიმჩნევა და ტენდენცია არის ტონის გამკაცრების, უფრო მეტი კონკრეტიკის და უფრო მკაფიო და უფრო ჩასაფიქრებელი დასკვნებისკენ მიმართული, ანუ იგრძნობა, რომ განსაკუთრებით სახელმწიფო დეპარტამენტის ანგარიში უფრო და უფრო ამკაცრებს ტონს და პოზიტიურ მომენტებს რა თქმა უნდა ასახელებს, მაგრამ იმავდროულად იმავე წინადადებაში ძალიან მკაცრად და მკაფიოდ ამბობს იმ ნეგატიურ ტენდენციებზე, რომელიც არსებობს. და ეს ძალიან საყურადღებოა ჩემთვის. ეს არის ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის საქართველოს სახელმწიფოსადმი დამოკიდებულების ცვლილება, თუ რეალურად ადამიანის უფლებების მდგომარეობის საქმე უარესდება? იცით რა, ალბათ ორივე ერთად, იმიტომ რომ არ შეიძლება ამ ისეთმა სახელმწიფომ, როგორც ამერიკის შეერთებული შტატებია, რომელსაც მთელს მსოფლიოში ადამიანის უფლებათა დამცველ და მებაირაღტრე სახელმწიფოს იმიჯი აქვს მოპოვებული, სახელმწიფოზე, სადაც ადამიანის უფლებათა მდგომარეობა უარესდება და არ უმჯობესდება, ტონი არ შეიცვალოს და ეს არასახოს თავის ანგარიში. ეს რა თქმა უნდა მის საკუთარ პრესტიჟზე და რეპუტაციაზე იმოქმედებს უარყოფითად. ამიტომ, როდესაც აი ესეთ მსოფლიო ანგარიშს გადახედავს დაინტერესებული ადამიანი, უმალში ამჩნევს იმ ქვეყნებში, სადაც უკეთესი ტენდენციებია, პოზიტიურია ტონალობა და პოზიტიურია შეფასებები, მეტია პოზიტივი აღნიშნული, ვიდრე იქ, სადაც გაუარესების ტენდენცია. ძალიან სამწუხაროა, რომ საქართველოს ანგარიშების მიმართ ტენდენცია კვეთრად უარყოფითისკენ იხრება, ჩემი აზრით. ძალიან დიდი მადლობა. ლია მუხაშაურია, ადვოკატი, უფლებათა დამცველი იყო ჩვენი სტუმარი დღის სხვა საკითხებზე. ხვალ საქართველოს რამდენიმე რეგიონში ჟურნალისტების მშვიდობიანი სოლიდარობის აქცია გაიმართება. აქცია სახელწოდებით „ჩვენ არ ვართ სუსტები, ჩვენ ვართ სოლიდარულები“, ასობით ჟურნალისტი უერთდება სხვადასხვა მედია საშუალებიდან. მატრიცის შემდეგ ნაწილში რადიო ჰერეთის დირექტორი რამაზ სამხარაძე და ინტერნეტ პორტალ მედია ჯის რედაქტორი მაია წიკლაური. ჩვენ არ ვართ სუსტები, ჩვენ ვართ სოლიდარულები. ასეთი ლოზუნგით ხვალ საქართველოს პრაქტიკულად ყველა რეგიონში ჟურნალისტთა აქცია გამართება. უკვე ცნობილია, რომ აქციაში მონაწილეობას ათეულობით ჟურნალისტი მიიღებს. მიზნებზე და მოთხოვნებზე რადიო ჰერეთის დირექტორი რამაზ სამხარაძე და ინტერნეტ პორტალ მედია ჯის რედაქტორი მაია წიკლაური. საღამოშიდობისა დიდი მადლობა მოგზაურებისთვის. ჟურნალისტების მასობრივი აქციები საერთოდ იშვიათი რამაა საქართველოში, მე ბოლოს მახსოვს ეს ფოტორეპორტერების დაპატიმრებასთან დაკავშირებით. საერთოდ ჟურნალისტები ერიდებიან, ასე ვთქვათ, სამოქალაქო აქტივობებში ასეთი სახით ჩართვას. და მაინც გადაწყდა, რომ ხვალ პრაქტიკულად მთელი საქართველოს ჟურნალისტები გამოდიან აქციაზე. მოგესალმებით პირველ რიგში. მე
თამამად შემიძლია გითხრათ, რომ უერთდება ყველა აქცია, რომელიც ჟურნალისტის მხარდაჭერას ეხება და არ იქნება ეს გამოყენებული რაღაცა სხვა მიმართულებით. იმიტომ რომ ძალიან ბევრი ჩვენი კოლეგა ჩაერთო ისეთ აქციებში, რომელიც ჩემი როგორც პროფესიონალის თვალთახედვით არ არის მიზანშეწონილი, რომ მედიის წარმომადგენლები აპროტესტებდნენ თუნდაც პატიმრების უფლებებს, სხვა უფლებებს, რომელიც ქვეყანაში რეალურად რა თქმა უნდა არსებობს, მაგრამ ეს უნდა დაიცვას ჩემი აზრით იმ არასამთავრობო ორგანიზაციებმა. თუნდაც ლიამ უხაშავრიამ, რომელიც თქვენი გადაცემის თემარი იყო პირველ ბლოკში, იმ არასამთავრობო ორგანიზაციებმა, რომლებიც ამ მიმართულებით მუშაობენ და ჩვენ კარგად ვიცით, რომ ამ ორგანიზაციების დაფინანსებაში ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის მათ შორის ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტს და იმ საერთაშორისო ორგანიზაციებს, რომლებიც დღეს საქართველოში ფონდების მაია თქვენ სამ პოზიციაზე ხართ, ზოგადად ჟურნალისტები ესეთ პოლიტიკურ აქტივობას არ უნდა ეჩვენათ? ზოგადად ჟურნალისტები უნდა აკეთებდნენ იმ საქმეს, რაც უნდა აკეთებდნენ, უნდა აკეთებდნენ. მაშინ რატო ხვალ ესეთი აქცია? რა ხდება? იმიტომ რომ დაგროვდა ძალიან ბევრი ფაქტი. მე არ მახსოვს ასე რაღაცნაირად ერთსულოვანი ადამიანები მედიის გარშემო და თქვენ გახსოვთ, რომ ქობულეთში მაგალითად ცემეს სულხანეს ხიძე, აჭარა პსის ერთ-ერთი რედაქტორი, ასევე ქუთაისში იყო შემთხვევა, როცა ირაკლი ვაჩიბერიძე ქუთაის პსის ჟურნალისტის შეურაცხყოფის ფაქტზე. ძალიან ბევრი ფაქტი გახსოვთ ალბათ, ჯერ კიდევ ადრე უფრო, ბათუმელების ჟურნალისტი თედო ჯორბენაძე, მაგრამ ბოლო პერიოდში ეს გახდა უფრო შესამჩნევი, ვინაიდან რეგიონებში ამ მიმართულებით დაიწყო აქტივობა. იმდანად რამდენადაც რეგიონში თქვენ ძალიან კარგად მოგეხსენებათ, რომ ყველა ერთმანეთის ნაცნობია და ამ შემთხვევაში მედიის როლი რაღაცნაირად უფრო თვალსაჩინო ხდება და მედიაზე წნეხი უფრო ხშირია ვიდრე დედაქალაქში. აი, თქვენ ხედავთ ამ ტენდენციას, რომ ჟურნალისტებს ზეწოლა ხარისხობრივათაც და რაოდენობრივათაც იზრდება? მე ბოლო წელზე შემიძლია ვისაუბრო. აი, იგივე გასული წლის 26 მაისიდან მოყოლებული, ჩვენ ინტენსიურად ვხედავთ ყოველ თვეში რამდენიმე შემთხვევა მაინც რომ მოხდეს, თუნდაც ზეწოლის ან ჟურნალისტური საქმიანობაში ხელშეშლის ფაქტებს. ავიღოთ 26 მაისის საქმე, როდესაც დაზარალდნენ ჟურნალისტები ცემეს. შემდეგ სასამართლომ გამოიტანა გადაწყვეტილება, რომ ამ ჟურნალისტებს უნდა ანაზღაურებოდათ ჯანმრთელობის. მაქსო 3 ლარი ერთზე, 12 ლარი მეორე. ესე არ იყო, იყო 17 ლარი, 12 ლარი, 30 ლარი, ნუ მცირე თანხები, თუმცა დღემდე ეს თანხები ამ ჟურნალისტებს არ მიუღიათ. ერთი წლის განმავლობაში მიდიოდა ეს პროცესი. თუნდაც შემდეგ ფოტოგრაფების საქმე ავიღოთ. ეხლა რატომაც იმართება აქცია, ბოლო შემთხვევებს გავიხსენებ, იყო გელამთივლიშვილის შემთხვევა კახეთში, როდესაც ის იღებდა პოლიციის შენობას და შემდეგ ის აცხადებს, რომ მოხდა მის ფიზიკური დაზიანება, და იყო ბელა ზაქაიძის შემთხვევა მაესტროს ჟურნალისტის, რომელსაც არ გადააღებინეს გამგეობის შენობა. თუ სწორად მახსოვს. თუ მახსოვს, ფოჩიც იყო ესეთი შემთხვევა, როდესაც პრეზიდენტის ცომ ჩამოართო ფოტოგრაფია. დიახ, იყო. კი, გარდა მაგისა, სუბელიანის დევნილთა მინისტრის ვიზიტი იყო ფოტში, გასულ კვირას ჩვენ მქონდა მასალა ლაშა აზარგინავამ გამოგვიგზავნა და ასევე ზაზა გოროზია სოფლის მეურნეობის მინისტრი იმყოფებოდა ფოტში და ამ ვიზიტის გაშუქება რეგიონალურმა ადგილობრივმა ჟურნალისტებმა ვერ მოახერხეს, თუმცა ეს მასალა გაშუქდა ნაციონალურ არხებს. ჩვენ გვაქვს ერთი ვიდეო, რომელიც TS Press ეკუთვნის, უბრალოდ დაასახავს TS Press-ის ჟურნალისტის მცდელობას ფოტში შევიდეს რაღაც შეხვედრაზე და ძალიან ისეთი ყურაცაღები ვიდეო მინიმუმ რომ ჩვენ მომაყურებელმაც ნახოს და მან წარმოიდგინოს დაახლოებით რაზე ვსაუბრობთ ჩვენ. ხელს მიშლი გადაადგილებაში და მუშაობაში. და ვინ იქნება მაშინ ის მაინც შეგიძლია რომ ითხრა? სამოქალაქო ფორმაში ხარ, მე გაჩვენეთ საბუთი რომ ნამდვილად ჟურნალისტი ვარ და თქვენ წარმომიდეკით ვიმზანდებით ხო ხელს რომ მიშლით? ხელს მიშლი. გავიგე რა ხდება? ხა დიდხანს გაგრძელდება ეს ყველაფერი?
კომენტარი მინდა გავიგე და რატომ არ შეიძლება აქ ქუჩაში რომ თქონდეს ჩართული კამერა და გადავიღო აკრძალულია აი ესე სადმე უნდა იყოს მაშინ გამოკრული რომ აკრძალულია თქვენი ჭირები თქვენს უნდა ქონდეთ მაშინ რაღაც დოკუმენტი მაქვს დოკუმენტი და ვაჩვენე რომ ვარ ნამდვილად ჟურნალისტი მაგრამ დახურულია ჟურნალისტებისთვის რა ხო შეიძლება რომ მინისტრს ორი სიტყვით კითხვა დაუსვა აი ну херхом договоробаში გვაყენებს პირდაპირ ამ შეტყვის მშობელს. ვერ გავი, მე ვასრულებ ჩემს ამოქალაქო ჩემს სამსახურებრივ მოვალეობას. მაგრამ დახურულია შეხვედრა ჟურნალისტის. მე არ ამგონი ახლა გასაიდუმლოებული იყოს, იმიტომ რომ პრაქტიკულად ყველაფერი ტარდება ღიად ის სათავსოც სადაც შეხვედრა მიმდინარეობდა აბსოლუტურად. თუმცა არ მომეცა შემოსვლის უფლება არც დღეს, არც გუშინ არ მოგვეცა საშუალება. არა, ის ამოქალაქო დასაცმელში ჩაცმულმა ადამიანებმა არ მოგვცეს საშუალება შესვლისთვის. მოდი თქვა ძირითადად რა ტიპის პრობლემებს აწყდებიან ჟურნალისტები რეგიონებში პირველ რიგში როგორც ხები ყველაზე მეტი პრობლემა მაინც რეგიონებშია თბილისში მეტნაკლებად მოწესრიგებულია შეიძლება ითქვას ძირითადად მე მგონი ის არის რომ სამთავრობო შეხვედრების და ვიზიტების გაშუქების საშუალება არ ეძლევა ჟურნალისტებს. ჩვენ მივმართეთ ამ საკითხზე პრეზიდენტის ადმინისტრაციას. ვფიქრობ ახლა ორგვარი პრობლემაა. ერთი რომ თვითონ პრეზიდენტის ადმინისტრაცია არ ინტერესდება რომ ეს ჟურნალისტები მაქსიმალურად ჩართული იყოს მათ ვიზიტებში, ასე ვთქვათ, თუ სხვადასხვა შეხვედრებში. რატომ აი გელასაც ვეკითხებოდი თვითონ რომელიც ლორიოდე დღის წინ იყო ჩვენთან სტუმრად. რას იღებთ ასეც რას რომ ადმინისტრაცია არის უკმაყოფილო აი შეხვედრაა პრეზიდენტი დგას ტრიბუნაზე დაბოშიძის ხალხი უკრავენ ტაეს ყველა გახარებულია ყველა ბედნიერია თქვენ რას იღებთ ამაზე ალბათ უფრო პრეზიდენტის პრესამსახური გიპასხებთ რატომ არ უნდა მივიდნენ რეგიონალურ ჟურნალისტებს და არ უნდა გადაიყვნენ ეს კონკრეტული შეხვედრები მაგრამ მე გეტყვით რაპასუხი გაგცეს მაგრამ რუსთავი ორი იმედი და პირველი რიგი სულია საკმარისი საკმე იმაშია რომ ეს ინფორმაცია იყო გამოქვეყნებული მხოლოდ პრეზიდენტის ოფიციალურ ვებ გვერდზე მიეცო და არც ერთ მედია საშუალებას ნუ რეგიონებში მე პირადად წარმოვადგენ რადიო ჰერეთს ამ კომპანიის დამფუძნებელი არანაირი წერილი ჩვენთან ოფიციალურად არ მოსულა რომ დავუშვათ თუ ვინმე სურდა პრეზიდენტთან აკრედიტაციის გავლა ძალიან უცნაურია და საკმაოდ მოკლე დრო 42 კვირა იყო ხო ვარდა იცი რა ზუსტად გასულ პარასტებს ამოიწურა ეს ვადა როდესაც ჟურნალისტებს შეეძლოთ რომ გაევლოთ პრეზიდენტის ადმინისტრაციაში აკრედიტაცია ოღონდ ეს არის მუდმივ აკრედიტაციაზე საუბარი მე როგორც მიხვდი რამდენადაც ჩვენ აგვიხსნეს პრეზიდენტის ადმინისტრაციის წარმომადგენლებმა მუდმივ აკრედიტაციას ნიშნავს ანუ თუკი პრეზიდენტად არა პრეზიდენტის ადმინისტრაციაში ერთი წლის განმავლობაში შეიძლება რომ ისარგებლო ამ აკრედიტაციით თუმცა სამწუხაროდ ყველა არ იყო ინფორმირებული რომ შეეძლო ამ აკრედიტაციის გავლა ჩვენ სპეციალურად ჩამოვრეკეთ განსაკუთრებით რეგიონულ ჟურნალისტებთან თბილისში ასე თუ ისე მაინც ინფორმირებული იყვნენ კონდეთ კავშირი ადმინისტრაციასთან და რეგიონებში გვითხრეს რომ არც იცოდნენ რომ საერთოდ ხდებოდა ეს რა. მე მომ ჩემი ვერსია თუ შეიძლება თქვენთან გადავამოწმებ, რამდენადაც მე ხედავ განსაკუთრებით TS Press-ის აქტიურობა ამ თვალსაზრისით ძალიან ისეთი მაჩვენებელია, კარგი. ისინი ხშირად იღებენ რაღაც უხერხულ მომენტებს, რომელიც ხდება თქვა პრეზიდენტის ვიზიტის დროს. მიუხედავად იმისა, რომ TS Press არ აქვს ისეთი გარცელების არეალი, როგორც თქვა რუსთავი ორს იმედს ა ტელეკომპანიას მაინც ხა ინტერნეტ ტექნოლოგიების ეპოქაში მათ აქვს ძალიან კარგი ტრიბუნა თავისი მასალების საჩვენებლად. ხო თქვენ ინტერნეტ პორტალით კარგად იცით დაახლოებით რამდენი ადამიანი შემოდის და რას უყურებს. და პრინციპში ცდილობენ რომ გარკვეულწილად ეს კადრები რომლებიც ნუ არ არის სასიამოვნო მინიმუმ არ გავრცელდეს რაღაც უფრო ამასთან არის საქმე. თუ ეს ჩემი ინსინუაციები ამ შემთხვევაში მე სმენია რომ მიყავთ პრეზიდენტის შეხვედრებზე ადამიანები ძალით ავტობუსებით შესაძლოა არ უნდათ რომ ეს გადაიყო ნუ არც ვერ ვივარაუდებ კარგი, ხაინელაქსი. ესეთი ვიდეო მასალა, ჩემი აზრით, არ ვიცი, ეს არის აბსოლუტურად ალბათ სახელმწიფოს პრობლემაც ის, რომ თუ რამე საიდუმლო დოკუმენტებთან არის დაკავშირებული ან თუ რამე საიდუმლო კადრებთან, ალბათ მედიის ხელში არ უნდა მოხდეს. ცალკე ამბავია, როგორ მოიპოვებს ამ ინფორმაციას მედია და გაუშვებს. ალბათ ამაზე უნდა იზრუნოს თვითონ შესაბამის სამსახურებმა, რომ მოწესრიგებულად მოხდეს ეს ყველაფერი. ბუნებრივია, რაც ხდება და რასაც გადაიღებს მედია, ეს უნდა გავიდეს ეთერში, უნდა დაიდოს პორტალზეც და ვებსაიტზეც და ასე შემდეგ ეს ნახოს რეალურად. კარგი, ხანგელაქციას დავუბრუნდი. რა არის ძირითადი მოთხოვნები? რის გამო გამოდის მედია ქუჩაში აქციას?
ჟურნალისტებს უნდათ რომ არავინ არ შეუშალოს ხელი მათ საქმიანობის განხორციელებაში, რასაც ქვია მოვლენების გაშუქება, გადაღება, გარკვეული შეხვედრების, ინტერვიუების ჩაწერა და ასე შემდეგ. და არ უნდათ რომ მათზე ხორციელდებოდეს ეწყოლა ნებისმიერი თუნდაც ფიზიკური და თუნდაც სიტყვიერი სახით. ეს არის მხოლოდ ამ აქციის მიზანი და ჟურნალისტების სოლიდარობას უცხადებთ იმ ადამიანებს, ჩვენს კოლეგებს, ვინც მოხვედრილა მსგავს სიტუაციაში. რამოს, რამდენად ჯერათ, რომ ხანდელი აქცია სიტუაციაში შეცვლის და გარდატეხა შეიტანს? იცი რა, ჯერა, იმიტომ რომ თუნდაც ახლა ეთიკის ქარტის განცხადებას გავიხსენოთ, ავრცელებენ უკვე ისინი აქტიურად და უშოთ ეხმაურებიან ამ თითოეული ჟურნალისტის ასე ვთქვათ პრობლემას და ძალიან კარგია ეს. უფრო ვისურვებდი, რომ უფრო მეტი კონკრეტიკა იყოს და უფრო მეტ ჟურნალისტზე გააკეთონ აქცენტი და არა ფავორი ჟურნალისტებზე სამცხოვრად, რომელიც ხშირად ხდება ხოლმე. არიან, მოდი ვაღიაროთ მედიაში ფავორიტი ჟურნალისტები, ფავორიტი ექსპერტები, რომლებიც გარკვეულწილად პიარს უკეთებენ იმ ჟურნალისტებს, კონკრეტულ ადამიანებს და არ უკეთებენ და უშოთ განცხადებებს არაკეთებენ ისე ჟურნალისტებზე, რომლებიც მუშაობენ იგივე ქობულეთში, ქუთაისში და ასე შემდეგ. მე ვისურვებდი, რომ თვითონ ეთიკის ქარტი ამას არა მარტო დავუშვათ რომელიმე კონკრეტულ ფავორიტ მედია საშუალებას ან ჟურნალისტს, არამედ მთლიანად მედია ექსპერტს გაუკეთოს, ასე ვთქვათ, მხარდაჭერა, ადვოკატირება, რომ ადვოკატირება და ის პრინციპები, რაც აქვს ამ ქარტიას შეასრულოს ბოლოს. ხალ თბილისშიც არის აქცია, რომელთაც მე ვიცი სამინისტროსთან. რაღაცნაირად კოორდინირებულია ეს ორი აქცია ერთმანეთში თუ სრულიად დამოუკიდებლად დაემთხვა? ერთმანეთთან კოორდინირებული არიან რეგიონები, თბილისის აქცია ცალკე ორგანიზდება. ნუ მე როგორც რეგიონული მედიის რეგიონული სოლიდარობა არ არის უკვე გახეთილი თბილისის და რეგიონების. არა, 2 საათზე არიან შეთანხმებული რეგიონები და 12 საათზე თბილისის აქცია, თუმცა ვფიქრობ, რომ ყველა მე რამდენიც ვიცი, ყველანი უჭერენ მხარს ერთმანეთს რეგიონებში და თბილისის რეგიონში. არა მარტო ჟურნალისტებს, რეგიონულ მედიას უნდა მხარდაჭერა რა და ამაზე საზოგადოებამ რა თქმა უნდა ხმა უნდა მოიღოს, იმიტომ რომ თქვენ იცით რამდენი პრობლემებია ზოგადად რეგიონულ მედიაში და მათ შორის ლიცენზირების პრობლემებიც, რომელიც თუნდაც ჩვენ კომპანიასთან დაკავშირებით ხდება. ანუ პირდაპირ ხდება, როგორ თქვა, სელექცია იგივე რეკლამების განთავსების თვალსაზრისით მედიაში, თავშოთ სად რომელ საშუალებაში, რომელ მედია საშუალებაში რა რეკლამა წაიღონ. ჩვენ მაგალითად შეგვემთხვა ესეთი შემთხვევა, როდესაც მოვიდა ქართული ოცნების რეკლამა, ამის შემდეგ რამდენიმე მსხვილმა კომპანიამ გაწყვიტა ჩვენთან თანამშრომლობა სარეკლამო მიმართულებით და თქვეს, რომ კი ძალიან მაგრები ხართ, მაგარი რეიტინგები გქონთ, მაგრამ თქვენთან ვერ განვითავსეთ რეკლამას. ანუ გარკვეული შიში არის, ანუ საზოგადოების მხრიდან უნდა მოხდეს ჩემი აზრით ამ საკითხებზე რეაგირება და რაც შეიძლება ბევრი ადამიანი უნდა ჩაერთოს, არა მარტო ჟურნალისტები, ის მედია საშუალებები, რომლებიც აწყდებიან რეალურად პრობლემებს და ამაზე ხმამაღლა უნდა ელაპარაკონ, რა თქმა უნდა. მაია, რა არის ხვანდელი დღის პროგრამა მინიმუმი? მაქსიმუმი გასაგებია მოგვარდეს ყველა ეს პრობლემა, დაგანებნ თავი, გასალონ მუშაობა, არ იყოს ეწოლა, ნუ განსაკუთრებულ ფიზიკური, ბევრად უფრო შეურაცხყოფელია, თუმცა ის ძარ არის სასიამოვნო. რა, პროგრამა მინიმუმი რა არის? ჩემთვის ხვანდელი დღის პროგრამა მინიმუმია, რომ ჟურნალისტებმა იგრძნონ მხარდაჭერა ჯერ ერთმანეთისგან, კოლეგებისგან, შემდეგ საზოგადოებისგან და ამ მხარდაჭერით, ასე ვთქვათ, გამაგრებული ზურგით თამამად იმუშაონ, უფრო ეცადონ, რომ მეტი პროფესიონალიზმი გამოავლინონ და განვითარდნენ როგორც კარგი ჟურნალისტები. მე ვფიქრობ, რომ მხარდაჭერა არის ყველაზე. რამდენი მედია ორგანიზაციიდან არის მიღებული უკვე დასტური, რომ ისინი ჩაერთვნენ? ზუსტად არ ვიცი, ნუ დაახლოებით ალბათ ბოლო მონაცემებით ესე 30-ზე მეტი მედია საშუალებიდან არის. თვითონ ჟურნალისტები 100-ზე მეტია, ორი კოორდინატორი, ერთი დასავლეთ საქართველოში, მეორე აღმოსავლეთ საქართველოში. მე ხო ბოლო ინფორმაცია არ ვიცი, მაგრამ ვიცი, რომ ძალიან ბევრი აპირებს ამოციაზე მოსვლას. ძალიან დიდი მადლობა. მე გისურვებთ, რომ პროგრამა მაქსიმუმი განხორციელებინოთ. მე თქვენთან ვარ სოლიდარული, რა თქმა უნდა. თბილისის აქციაზე შეიძლება მოვასწრო, ხო სამცხეროდ რეგიონში გასვლას ალბათ ვერ მოასწრებ. რუსთავში შეიძლება შეცვლა. რუსთავში შეიძლება მოსვლა, კი ბატონო, დიდი მადლობა. მოწევა ჩავთვლი ამას. მატრიცის შემდეგ რუბრიკაში უფრო მშვიდ თემაზე. დღეს თბილისში საგამოფენო ცენტრ ექსპო ჯორჯიაში წიგნის მე-14 საერთაშორისო ფესტივალი გაიხსნა. ფესტივალის ფარგლებში იგეგმება სხვადასხვა აქციების, ლიტერატურული ვიქტორინებისა და პრეზენტაციების გამართვა. დეტალებით ფესტივალის მონაწილე გამომსახველობა დიომენეს ხელმძღვანელი თამარ ლებანიძე. რეკლამის შემდეგ.
დღეს თბილისში საგამოფენო ცენტრში ექსპო ჯორჯია წიგნის მე-14 საერთაშორისო ფესტივალი გაიხსნა. 4-დღიანი გამოფენა საქართველოს წიგნის გამომცემელთა და გამორჩეულებელთა ასოციაციის ინიციატივითა და კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროს მხარდაჭერით იმართება. ფესტივალის პროგრამის დეტალებით მატრიცაში გამომცემლობა დიოგენეს ხელმძღვანელი თამარ ლებანიძე. Საღამოშვიდობისო თამარ. Საღამოშვიდობისო. დიდი ამბავია და ძალიან სასიხარულო წიგნის ფესტივალი. Კი, ნამდვილად. მართლა ტრადიციული, მაგრამ ყოველთვის რაღაც სიახლებით გამორჩეული და ყოველთვის დღესასწაული. პროგრამაზე მინდა კითხოთ, სამწუხაროდ დღეს ჩვენ როგორც ხედავთ, მუშაობთ და ვერ მოასწარით მისლავთ შაბათ-კვირას დავგეგმოთ. ამიტომ რამდენიმე სიტყვით რომ გვითხრათ, დაახლოებით რა იქნება წიგნის ფესტივალზე. იქნება არის რომ იქნება ვიქტორინები, იქნება პრეზენტაციები, მაგრამ აი უფრო კი, რასაკურველია, უწყვეტ რეჟიმში ძალიან ხშირია იმპროვიზაციაც რასაკურველია. მე ყოველას ურჩევ რომ მივხვდეთ იმისა რომ პარასკევი დღეა, ხვალ ანუ სამუშაო დღე და შემდგომ შაბათი და კვირა, ყოველას ურჩევ აი სამ დღის განმავლობაში გამონახოს დრო და მივიდეს დიდუბეში ექსპო ჯორჯიაში, იმიტომ რომ ეს ისეთი რამა, რომელსაც არა მარტო გამომცემლები ელოდებიან მთელი წლის განმავლობაში, არამედ ნამდვილი მკითხველები და რაც უფრო ადრე აზიარებენ მაგალითად ბავშვებს ამ სიამონებას, მით უფრო ასე ვთქვათ, საოჯახო ტრადიციად ჩამოყალიბდება, მით მალე ჩამოყალიბდება საოჯახო ტრადიციად. ასეთი ტრადიციების არსებობა ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი საზოგადოებისთვის. რამდენი წელია დღეს თქვენი გამომცემლობა მონაწილეობს? А ჩვენ დასაბამიდან შეიძლება ითქვას, საერთოდ დიოგენე არის დამფუძნებელი წევრი საქართველოს გამომცემელთა ასოციაციის, გამომცემელთა გამორჩეულებელთა ასოციაციის, ასე ქვია ოფიციალურად, და ჩვენ რა თქმა უნდა ვიყავით იმ რამდენიმე გამომცემლობაში შორის, რომელიც მონაწილეობდა პირველ ფესტივალში. მაშინ ბაზრობა ერქვა, ძალიან მოკრძალებული მასშტაბისა იყო. ეხლა რასაკურველია, ფართობიც გაიზარდა, მასშტაბიც გაიზარდა. ეს პროგრესი გვაქვს, ხო? ყოველწლიურად უფრო და უფრო დიდია და უფრო და უფრო საინტერესო რამე. კი, და მე ვფიქრობ, რომ რაღაცა ლიტერატურა თავისთავად ნიშნავს იმას, წიგნის სიყვარული თავისთავად ნიშნავს იმას, რომ ადამიანი უღრმავდება საკუთარ თავს, განცდებს, უფრო მეტად აანალიზებს ყველაფერს იმას, რაც ხდება გარშემო და მასში პერსონალურად. ამდენად საზოგადოების განვითარებასთან ერთად და ფორმირებასთან ერთად წიგნის მიმართ დამოკიდებულებაც პოზიტივურისკენ შეიცვლება. არსებობს მოსაზრება, მე არ ვიცი რამდენად რეალურია, რომ საქართველოში წიგნების კითხვა, ну, როგორ ვთქვა, აღარ არის მოდაში, თუ აღარ არის პოპულარული. მცირდება მკითხველთა რაოდენობა. თუ თქვენ თუ გზნობთ ამას, თუ პირიქით. მე არ ვიტყოდი ასე, საბედნიეროდ გარჩნდა ფენა, ასაკობრივი თვალსაზრით საკმაოდ ახალგაზრდა, რომელიც კითხულობს წიგნებს. ამას რა თქმა უნდა ძალიან ბევრმა გარემოებამ შეუწყო ხელი და იცით, მე ვფიქრობ, რომ თავარია გაჩნდეს ბევრი მიზეზის გამოისობით შეიძლება გაჩნდეს საზოგადოებაში წიგნზე მოთხოვნა, ერთგვარი შიმშილი, ერთგვარი წყურვილი, რომ წამსვე გაჩნდება მიწოდებაც, ასე ვთქვათ, მარტივი სქემაა, ხომ? არსებობს მოთხოვნა ახალ წიგნებზე და ეს ახალი წიგნები ითარგმნება, იწერება, გამოიცემა, კლავ ჩნდება მოთხოვნა ახალ წიგნებზე და ესე უსასრულოდ ეს პროცესი ვითარდება ჩვენთვის გამომცემლებისთვის, არა მარტო გამომცემლებისთვის, ავტორებისთვის, ილუსტრატორებისთვის, თარგმნელებისთვის. აი ამ პროცესის უწყვეტობა ნიშნავს განვითარებას. შესაბამისად, ამ თვალსაზრისით მე ნამდვილად ხედავ წინსვლას, მე ვხედავ ახალ წიგნებს, რა ძალიან מחარებს და ახალ ავტორებს საქართველოში, ძალიან საინტერესო ავტორებს. აი რამდენი ახალი წიგნი გაქვთ? თქვენ გამოცდილებას ამ ახალი წიგნი აქვს ამ გამოფენაზე წარმოდგენილი. ჩვენ ძალიან ბევრი ახალი წიგნი გამოეცით, ასე ვთქვათ, ფესტივალიდან ფესტივალამდე. ფესტივალიდან ფესტივალამდე განმავლობაში, მაგრამ იცით, წიგნები მარტო რაოდენობრივად შეუძლებელია შეფასდეს. მთავარია ხარისხი, მთავარია სათქმელი, რომელსაც გამომცემლობა ამბობს ავტორებთან ერთად. მე მაქვს აქ მოტანილი, სხვა შორის ეს არის სპეციალური კატალოგი წიგნის ფესტივალისა, რომელიც დიოგენე. ეს თქვენ გაქვს და ჩვეულებრივ მოკლებს მხოლოდ ხვალგადასცემენ ესე ამოვიგეთ. შეიძლება რასაკურველია, წიგნის ფესტივალზე უნდა მოგზანდეთ, თუმცა მიხემსაცდომია სოციალური ქსელებითაც და ინტერნეტის მეშვეობით ჩვენ კატალოგის სრული შინაარსი დავდეთ. აი ორ წიგნზე გამამახვილებდი ყურადღებას, რომელიც ჩვენი სიამაყის საგანია. ჯერ დავიწყებ სოფლიო კლასიკით, იმიტომ რომ ყველა გამომცემლის ჩემი აზრით წმინდათა წმინდა მოვალეობა იზრუნოს თარგმნელობით ხელოვნების განვითარებაზე და საუკეთესო ნიმუშების თარგმნაზე თუნდაც. ჩვენ გვაქვს ამ თვალსაზრისით, მე მგონი პრობლემა, ცოტა ჩამორჩენილები ვართ უკაცრავად, ვერ ვეწევით ამ კლასიკური ნაწარმოებების, ნუ
დიდი ნაწილი ჩვენთან ჯერჯერობით უთარგმნელია. კი, მართალი ბრძანდებით. რა თქმა უნდა, ეს არ ნიშნავს, რომ ჩვენ ის არ წაგვიკითხავს, რუსულ თარგმანში არსებობს, მაგრამ ქართულად სიმწირეა ნამდვილად კლასიკური ნაწარმოებების. ენობრივი ცვლილების შესაბამისად, ანუ ახლა რუსული აღარ არის იმდენად პოპულარული, როგორც თქვა, ჩემ მშობლებში იყო. ახლა ალბათ გაჩნდება თანდათან ეს პრობლემა. დიახ, იცით რა არის, ჩვენ გვაქვს რა საკურველია, ბევრი რამ შესაცვლელი, თეთრი ლაქების შესავსებია და ძალიან მნიშვნელოვანია ზრუნვა, ასე ვთქვათ, გამომცემლების სოციალური პასუხისმგებლობის საკითხი, რა საკურველია არის ენის განვითარებაზე ზრუნვა და მათ შორის თარგმნელობითი სკოლის გაძლიერებაზე. მე ბედნიერი ვარ, რომ დიოგენე თამშრომლობს წამყვან ქართულ თარგმნელებთან, სხვა შორის არა მარტო ხანშესულებთან და შუა ასაკის, არამედ ახალგაზრდებთან. არის ახალი თაობა, კარგი თარჯიმები. რა საკურველია, მე დავასახელებდი ქეთი ქანთარიას, რომელმაც აი სულ ახლახანს ჩვენთვის პოლოსტერის მისნის ღამე გააკეთა და დავასახელებდი ნიკა სამუშიას, რომელმაც ჩაკპალანიკის მებრძოლთა კლუბი დაასრულა. ხო, აი ესეთ სერია გავაკეთეთ, დიოგენეს ბიბლიოთეკა ქვია და ამ სერიაში შედის პირველი ნაკადი, ასე ვთქვათ, ამ სერიის. სულ ახალი სერია გამოიტანეთ წიგნის ფესტივალზე. პირველი ნაკადი 7 წიგნისგან შედგება, 7 ძალიან ცნობილი ტექსტი, ძალიან ცნობილი ავტორი, პამუკი, ფოლკნერი, ოსტერ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აი ფოლკნერ ვახსენეთ, აი ეს დროშები მტვერში ზუსტად ის ნაწარმოებია, რომელიც მსოფლიო კლასიკას განეკუთვნება, სარტორის ის სახელით ცნობდით ამ რომანს. ძალიან სერიოზული ლიტერატურა და ფანტასტიკური გმირები, ფანტასტიკური მონათხრობი. მე ბედნიერი ვარ, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ეს წიგნი ქართულად უკვე არსებობს. მე ცადე ერთხელ ფოლკნერის ქართულად წაკითხვა, ძალიან ბევრი წლის წინ და არ გამომივიდა სიმართლე გითხრათ. იცით, არსებობს მეტნაკლებად კარგი თარგმანები. მე ვიტყოდი, რომ ზაზა ჭილაძე ამ წიგნის თარგმნელი ფოლკნერს ძალიან კარგად თარგმნის. არა მარტო ფოლკნერს, რა საკურველია, მაგრამ ფოლკნერის ენა, მისი სამყარო კარგად იცის. და მეორე წიგნი, რომელზეც ასევე გამახვილებდი ყურადღებას, იცით, არსებობენ ადამიანები, რომლებიც არსად ჩნდებიან. თავიანთი ცხოვრების სტილის გამო, თავიანთი მორალური პრინციპების გამო, ასეთი ადამიანებს რიცხვს განეკუთვნება გელა ჩქანავა. მე დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრმა საქართველოში მისი სახელი და გვარი არ იცის. გელა ჩქანავა არის ნამდვილი მწერალი, მაღალი სინჯის მწერალი, მე ასე ვიტყოდი. და ეს არის ადამიანი, რომელსაც უაღრესად საინტერესო ბიოგრაფია აქვს. თავისთავად მისი ბიოგრაფია წიგნის მასალად შეიძლება გამოდგეს ნებისმიერისთვის. გელა სოხუმელია და მან ძალიან რთული გზა გაიარა შინაგან პაციფიზმამდე, მე ასე ვიტყოდი. და აი ამ რთული გზის გამომხატველია მისი მთელი შემოქმედება. ეს კრებული, რომელსაც ჭიანჭველები ჰქვია, შეიცავს გელა ჩქანავას ბოლო წლების განმავლობაში დაწერილ მოთხრობებს და ეს არის ნამდვილი ოსტატის დაწერილი. ადამიანისა, რომელიც ფაქიზად გრძნობს, გამოხატავს, უამრავი უაღრესად საინტერესო პერსონაჟი ყავს და თან კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჩემთვის გელა ჩქანავა არის წესიერების განსახიერება, სიმშვიდის, წონასწორობის, მაგრამ ამავდროულად ძალიან ძლიერი ადამიანია. ცით შინაგანი ძალა აქვს, რაღაც იმგვარი, რომელიც თავის ემოციებს ტექსტებში გარდაქმნის. მოკლედ ეს ის ადამიანია, რომელიც ფიქრობ, რომ ჭირდება ქართულ საზოგადოებას და დიოგენე რასაკურველია ყველაფერს გააკეთებს იმისათვის, რომ გელა ჩქანავა საზოგადოებამ გაიცნოს. თამარ, მინდა ერთ სოციალურ საკითხზე კითხოთ, რომელი წიგნებს უკავშირდება ძვირია საქართველოში წიგნები. არ არის იაფი, პირდაპირ. იცით რა არის, ნაწილობრივ ეს მითია. მე ბოლომდე ვერ დაგეთანხმებით, რასაკურველი ამაზე მსჯელობა შესაძლებელია, მაგრამ ბევრი მიზეზის გამოა დღეს საქართველოში ობიექტურად წიგნები ის ფასი, რა ფასი ზღირს. არა, მე არ ვამბობ, რომ ისინი არა ობიექტურად ზვირია და რომ თქვენ რაღაც განსაკუთრებული მარჟები გაქვთ და დიდი მოგებები აქვს გამომცემლობებს, ამდენთანაც მე ვხვდები, ესე არ არის. სამწუხაროდ ასე არა, ბედნიერ ვიქნებოდი, რომ რაღაც ობიექტური კრიტერიუმებისა გამო არის ზვირი, ისევ და ისევ იმ სოციალურ გარემოსთან შედარებით, რომელიც ქვეყანაში შეეთორა. აბსოლუტურად მართალი ხარ. ამერიკაში წიგნების ფასთან შედარებით, ქართული წიგნები ძალიან იაფია, მაგრამ ნუ ასე. ამერიკაში წიგნების ფასზე ნაკლებად ლაპარაკობენ, მე ასე ვიტყოდი. იცით რა შეა საქმე? რასაკურველია წიგნების ხელმისაწვდომობა. თუმცა საქართველოში ხშირად გამიგია, რომ აი, კარგი წიგნი ვნახე, მომეწონა, მაგრამ 4 წალი ვნახე, თქვა კარგი წიგნი, თვითონ ღირს 25 ლარი. აი, გადავიხადე ახლა 100 ლარი და ნუ მთელი, ნუ ერთი თვის ხელფასი არ არის ალბათ ბევრისთვის, მაგრამ ერთი თვის პენსიაა ადამიანებისთვის 100 ლარი. მართალი ძალიან. თულია მთელი
25 ლარი მე ვიტყოდი კრიტიკული ფასია, თუმცა არსებობს ძალიან ბევრი, აი მაგალითად წიგნის ფესტივალზე არის ფოლკნერის წიგნი, რომელიც მე ვახსენე 10 ლარი ღირს, გელას აი ეს კრებული გელა ჩქანავასი 5 ლარი. ასე რომ ფასები მეტნაკლებად. ზუსტად ამის კითხვა მინდოდა, ანუ ფესტივალზე მოსულ ადამიანებს ექნება საშუალება შედარებით უფრო იაფად შეიძლება. აბსოლუტურად ასე ფასდაკლება აქვს დიოგენეს აბსოლუტურად ფანტასტიკური 50%, მაგრამ სხვა გამომცემლობასაც ყოველას, კი, ყოველას ცდილობს დღესასწაულის შექმნას. მაგრამ ისედაც იცით, რეგულარული ფასები წიგნებზე არ არის საქართველოში ძალიან მაღალი, თუ კი ავიღებთ სხვა რაღაც პროდუქტს შესადარებლად. მაგალითად საწვავის ფასს, მაგალითად პროდუქტის ფასს, ხო? თუ კი ასე მიუდგებით, იოლად აღმოაჩენთ, რომ ეს არც ისე მაღალი ფასია. თუმცაღა პრობლემა, რომელიც თქვენ დასვით, სწორია და სამართლიანია იმ თვალსაზრისით, რომ წიგნები ხელმისაწვდომი უნდა იყოს. წიგნის ყიდვა ერთია და წიგნის ხელმისაწვდომობა მეორე. და აქ ჩვენ პირდაპირ გავდივართ ბიბლიოთეკების მდგომარეობის საკითხზე. ქვეყანაში რაც მე პირადად როგორც მოქალაქე ძალიან მაწუხებს. ბიბლიოთეკები, თანამედროვე ბიბლიოთეკები ქვეყანაში რა თქმა უნდა არსებობდეს, უნდა არსებობდეს, უნდა ვითარდებოდეს და რაც მთავარია, უნდა იყოს ბავშვისთვის საყვარელი ადგილი. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. მე მახსოვს დღესაც ვიხსენებდი, ჩემი პირველი სოციალური სტატუსი იყო ბიბლიოთეკის მკითხველის სტატუსი. და ეს დღე არის დღესასწაული ჩემს მეხსიერებაში. კი, მახსოვს ბიბლიოთეკის ბარათი. დიახ. და ბიბლიოთეკარი როგორც აბსოლუტურად კომპეტენტური ადამიანი. ძალიან და თანაც პროფშირას მიდიხარ, მით უფრო სხვადასხვა კარი იღება შენ. რასაკვირველია, აი ეს იდუმალი რამ არის. და საცავიდან გამიტანე. რასაკვირველია, ეს არის აი ეს მაგია, რომელიც პიროვნულ ურთიერთობებზეც არის რასაკვირველი აგებული ერთი მხრივ, მაგრამ მეორე მხრივ შენ იცი რომ ცოდნის გასაღები თუ გაქვს, აი ამ კარს ნელ რამ ცხრაკლიტულს მე ვიტყოდი ნელ-ნელა გახსნი. და იცით, აი ესეთი მოგონება შეადგენს ადამიანობის არს. მე ასე ვთვლი და მე ვისურვებ, რომ ნებისმიერ ადამიანს ჰქონდეს საკრალური მოგონებების კატეგორიაში წიგნთან პირველი შეხების მოგონება. ესეთი რამ სავსებით რეალურია, ამას ჭირდება მცირე მონდომება, გამომცემლების მხრიდანაც სახელმწიფონება რასაკვირველია ჭირდება. ბიბლიოთეკარებმაც, იცით, ძალიან ბევრია ძველი თაობის გამოცდილი ბიბლიოთეკარი, ბევრია ახალგაზრდა მონდომებული. აი მათაც უნდა გაიხსენონ რა არის ეს სიამოვნება მკითხველთან ურთიერთობის და მე იმედი მაქვს რომ ეს მოხდება საქართველოში. ძალიან დიდი მადლობა თამარ, ძალიან საინტერესო იყო თქვენთან საუბარი. დიდი მადლობა თქვენ. ბევრი მკითხველი მოვა ფესტივალზე და არჩევს წიგნებს და თქო ახალგაზრდებს თუ ბავშვებს უბრალოდ მიეცემოთ იმ მაგიასთან შეხების საშუალება, რაზეც თქვენ ახლა საუბრობთ. მატრიცაში მხოლოდ ერთი ნაწილი დარჩა რეკლამის შემდეგ. ორი დღის წინ საქართველოს ჯერ კიდევ პარლამენტის შენობაზე ინგლისურ ენოვანი ბანერი დაკიდეს. Brand New Georgia სააკაშვილი rebuilds a country. ქართულ თარგმანში ფრაზა დაახლოებით ასე ჟღერს: ახალთახალი საქართველო, სააკაშვილი თავიდან აშენებს ქვეყანას. არც მეტი არც ნაკლები, სულ თავიდან. ბანერი სინამდვილეში არქიტექტურული ჟურნალის გადიდებული ყდა. შესაბამისად ბანერზე არსებული ტექსტი უბრალოდ სტატიის სათაურია, როგორც ხშირად ხდება სათაური კალამბურზეა აგებული. ოდნავ ირონიულიც კი. თუმცა ჟურნალის ყდის დედაქალაქის მთავარ ქუჩაზე გამოფენა ალბათ იმას მიანიშნებს, რომ ქართველი ჩინოვნიკები საქართველოს პრეზიდენტის აღშენობილობით პროექტებს ყოველგვარი ირონიის გარეშე უყურებენ. არც არის გასაკვირი თვითონ მიხეილ სააკაშვილის სრული სერიოზულობით და ხშირად ისტერიულობითაც კი მიიჩნევს, რომ საქართველო მანააშენა. მიავაშენე ახალი ბათუმი, მიავაშენე ახალი ზუგდიდი, როგორც ახლა ვაშენე, მიავაშენე ახალი ქუთაისი, მიავაშენე ახალი თბილისი და მიავაშენე ახალი თელავი და ახალი კახეთი და ჩვენ ავაშენე ახალი საქართველო. აი ესეთი ვიდეო. და ბოლოს ტრადიციულად შეგახსენებთ, რომ თქვენი მოსაზრებები და იდეები შეგიძლიათ მარტივად მოგვეწოდოთ ელექტრონულ ფოსტაზე, რომლის მისამართსაც ამწუწებში ეკრანებზე ხედავთ. შევხვდებით ერთმანეთს სხვალ, ზუსტად 10-ზე, 19-ზე, მატრიცაში. ნახვამდის. Thank you.